ბანოვის ქუჩაზე ახალგაზრდა ქალის მკვლელობისთვის დაკავებული ვეფხია ბაქრაძის შეწყალებასთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტი განცხადებას დღეს გააკეთებს პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით. გიორგი მარგველაშვილი დღეს ბრიფინგზე შეწყალების კომისიის თავმჯდომარესთან ერთად ისაუბრებს. Arsebule informații Vepxia Bakradze prezidentma gasul tsal sheiqala, aseve tsnobili gaxda rom egre tsodebuli Udos komisiam Vepxia Bakradzes gatavisuflebaze 6 jer utkhra uari. Mizeza danashaulis khasiati da momovalshi misi ganmeorobit chadenis riski dasakhelda.